ცნობილია თბილისში ახალი მემარჯვენების მაჟორიტარობის კანდიდატები. პარტია კანდიდატებს მხოლოდ 8 რაიონში აღენებს, მთაწმინდასა და სამგორში ღიად ტოვებს. მაჟორიტარი დეპუტატის მანდატისთვის პარტიის სხვა სახეებთან ერთად დავით გამყრელიძეც იბრძოლებს, ის ვაკეში იყრის კენჭს. მაჟორიტარობის კანდიდატები და ახალი მემარჯვენების საარჩევნო გეგმები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. ვაკეში პარტიის ლიდერი დავით გამყრელიძე, საბურთალოზე მამუკა კაციტაძე, დიდუბეში გიორგი ლორთქიფაინძე, გლდანში ავთანდილ სულაქველიძე, ნაძალადევში გიორგი ჩიბუხაშვილი, ჩუღურეთში გიორგი საბანაძე, კრწანისა და ისანში კი ლევან ხურცილავა და რევა სოხაძე. ეს პირები ახალი მემარჯვენეების თბილისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები არიან. პარტიაში არჩევნების მოსაგებადი ბრძვიან და აცხადებენ, რომ მათი უპირატესობა ევროპული კურსი და წარსული პოლიტიკური გამოცდილებაა. დავით გამყრელიძე იმასაც დასცენს, რომ ვაკის მანდატი 2008 წლის არჩევნებში უკვე მოიპოვა და გამარჯვების იმედი ამჯერადაც აქვს. ვაკე ყოველთვის არჩევანს აკეთებდა პროფესიონალი პოლიტიკოსების სასარგებლოდ. მგონია, რომ ეს არის გარკვეულწილად კარგი სასტარტო პოზიცია. ჩემი ხელმძღვანელი საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა კაციტაძე ერთ-ერთ უპირატესობად საარჩევნო სიების კომისიის ხელმძღვანელობას ასახელებს და აღნიშნავს, რომ კომისიაში მისი მუშაობა ამ მშეველმა უკვე არჩევნების შემდეგ 2 ოქტომბერს უნდა შეაფასოს. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება ისეთი ამომრჩეველთა სიით, რომელთაც არ ჩატარებულა ჯერ არც ერთი არჩევნები სიკეთის თვალსაზრისით, სიზუსტის თვალსაზრისით, სიკარგის თვალსაზრისით არ ჩატარებულა ჯერ ესეთი არჩევნები, თუმცა გარკვეული უზუსტობები, გარკვეული ცდომილებები ბუნებრივია დარჩა ამ სიაში. პარტიის პოლიტიკურ შესაძლებლობებს აფასებს ფიქრია ჩიხრაძეც, რომელიც მიიჩნევს, რომ თბილისზე უფრო მეტი სამუშაო ახალ მემარჯვენეებს რეგიონებში აქვთ. რეგიონებში ბევრად უფრო რთულია ეს ბრძოლა, თბილისი შედარებით უფრო მობილიზებული ოპოზიციურად განწყობილი ქალაქია და ტრადიციულად აქ უფრო შეიძლება, ასე ვთქვათ, ბრძოლა და შედეგის დამაგრება. ახალი მემარჯვენეები მოსახლეობას გაწერილ არგუმენტირებულ წინასაარჩევნო პროგრამას პირდებიან. შედეგებზე კი ამომრჩევლის პოლიტიკური გემოვნების მიხედვით მსჯელობენ.